მოვედით ბეჟოსთან. ეს სუბეჟოს მანქანებია ღრუბში რაც და სუბეჟოსია. ეს არის ხაშმის მგლობა. ვერ რომ ვერ მოვდივარო და თავისი მანქანა გვათხოვა. ეხლა მეორე ჩავწევთ. ძალიან ადრე გვეძალება ქეთო უფრო. ვიწყებთ. ავიდა. მე რო ჩაგივარდა კოვზი ნაცარში. ჩემი შტურმანობა დღეს ძალიან ლაითია. ლიიბიოტკა მე არ მაქვს არაფერი. საჩემო. უარ შეგვეშალა. ეკლესიიდან სტარტი არ იქნება ეხლა უფრო უჩი. არა მგონი. ძალიან ლაითებია, კი, გვალვები იყო მოგეხსენებათ ერთი თვე და ეგერ ახლა დრონით ვიღებდით და ისეთი კაი ამბები ხდება. და აქ ნიჭიერი ხალხია მოსული, შეიძლება დაუბუქსავდეს მაინც იმას ახლა. მამუ, ტყუილა გეცინება შენ. რა ერთი შესული ბევრი ვნახე. ქეთო, რა კატეგორიები გამოდის? სტანდარტი ბიგფუტი, ბიგფუტი, ბიგფუტი. მომისმინე, ეგ კაი გადასკოჩი, მაგრამ აქედან რო ჩაგივიდეს რა შენ. აქედან არ ჩავა. ამ დიზელებმა გაპუღეს საკაურო. მე რავი რა მოწონთ ამ დიზელს, რავი. დავალთ ახლა დაგვრჩა 3 წუთი. ვა! ვა, ბიჭო, რას აკეთებთ? ფაქტიურად ჩვენი ოფი გვაქვს ცალკე. ჩვენთვის გიждდება. მოვედით რაღაცა წერტილზე. რაღაცა. ოთხი მანქანა, რამდენი მანქანაა ჩავარდნილი? ოთხი მანქანა. საშინელებებია, ქეთო, საშინელებები. თან წავიდა და მარცხნივ აიღე. ო, ვახუცით ლავაში წყალი. კიდე მოდი! კიდე! რა გინდოდა აქ, რა? პრობლემები იქნება რა. ო, საჩანო. სიო, სიო. ფინიში სადაა? ფინიში სადაა? მაშველი ჩავიდა? აქ ვინც ამოვიდა, ყველას წყალი უწია. ყველა წყალმა აუწიაო. მანქანები მოდიან, მაგრამ არც ხალხი იკლებს. ოთხზე ტრაიალი იწყება და მიუსწრო. ბენზინი ხო არ გაქვს? აბა რა შვებით? რემენი გაუხსენა წვიმის და ზაურ, ვინც ჩაიხლიცა, მაგაზე გაჩერება არ შეიძლება. არათები უნდა ვანახო. მიდი წადი, წადი, მიდი. როგორ დატოპაოს ნახე, ვაფშე არ აინტერესებს. კარგი. მანქანები ტრეკზეა ჩარჩენილი. ხო. ეს ისა დაძველების ეფექტი. შენ რაცია უნდა ნახო? ტალახის ეფექტი. ისაც გული და სული უნდა გამოსვლა და ვერ გამოვიდა, ან მაყურებლობა უნდა და მოახერხა. ჩემი თამადობით სულ. ბოლო წუთამდე ჩალაგებული მეწყო დასაცმელი გვერდზე. ამან აკუმულატორიც ვარკა ხო გააკეთე. გოდერძი. თქვენმა სიარულმა მოლოდინებს გადააჭარბა. მადლობა დიდი. მოდი ორგანიზატორებს გაუვარდ. მე ჩემი ჭიქა სად არის? მადლობა ყველას. რავი, ჩვენ დავიყარჯეთ, დავდეთ რა შეგვეძლოთ. დაახლოებით 35%-მა ვერ დააფინიშა რა და ეგ ცოტა მაღალი მაჩვენებელია ეგ. დარჩა ბევრი ადამიანი, ბევრი არ დარჩა. კლუბის მარადფხიზელი მძღოლი ადგილზეა. როგორი გემრიელი გამორეცხილი აქვს, აი სულ მინდა რომ აუ ბიჭო, და იქ მაგულა შესულიყავით ლარიანო. მოკლედ ყველა მამუკას უყურებს და კოტეს უსმენს. და კოტეს უსმენს. თავად და გამოფრიალდა. გასარეცხელ შევიდა ბიჭი. ცოტა გვერდზე ჩემორეცხილი კიდე. რესხილი. ამას უნდა მშრალი კილო, ეს მეტი არ აქვს. გეტო ჩავარდი? საკურთხეველს გელი ხასია. აბა მომავალში ყეცა. ეს ვიდეო იქნება?